შვიდი პლანეტის წარმომადგენელთა გზავნილი 18 ოქტომბერი 2015 წელი. მოგესალმებით ძვირფასო დედამიწელებო. დღეს გვსურს გაგიზიაროთ ჩვენი შთაბეჭდილებები დედამიწის ნატიფ დონეზე მომხდარ მოვლენებთან მიმართებით. ისინი აგრძელებენ სწრაფად განვითარებას და როგორც ჩვენ ვხედავთ, ეს აისახება ბევრი ადამიანის ემოციურ მდგომარეობაზე. საქმე ისაა, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ვერ ასწრებს დედამიწის ახალ ვიბრაციებთან შეწყობას, რაც უფრო მაღლა ადის დედამიწა, მით უფრო მეტი ადამიანი რჩება უკან და ეს პროცესი გეომეტრიული პროგრესიით იზრდება. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ არ შეგვიძლია იმათი დახმარება, ვინც ერთ ადგილზე დგას, რომელთა ცნობიერებაც ცხოვრებაზე და დედამიწაზე მომხდარ ცვლილებებთან მიმართებით დამოკიდებულება უწინდებურად მოქცეულია დუალობის ჩარჩოებში. მათ არ აქვთ ამაღლების შანსი. ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვინც იწყებენ გამოღვიძებას, ვინც გრძნობს, რომ საჭიროა ცხოვრების შეცვლა და საჭიროა თავადვე რომ შეიცვალონ, რათა შეიცვალოს მათი ირგვლივ ცხოვრება უკეთესობისკენ. ასეთი ადამიანების დასახმარებლად ჩვენ ვცდილობთ გამოვასხივოთ სინათლისა და ღვთაებრივი სიყვარულის ენერგიები იმ ადგილებში, სადაც ვხედავთ ამ ნათელ სულებს, რომლებსაც წუხიათ სულიერი განვითარების კიბეზე უფრო მაღლა ასვლა. ასეთი ადგილები დედამიწაზე საკმაოდ ბევრია. ასეთი ჩვენი მუშაობის ერთ-ერთი გვერდითი მოვლენაა ის, რომ ადამიანები, რომლებიც სრულიად არ არიან ამაღლებისთვის მზად, იწყებენ ავად გახდომას და ფიზიკური დონიდან წასვლას, რადგანაც მათი სხეულები და ფსიქიკური მდგომარეობა დისონანსში შედის ახალ ვიბრაციებთან და მათ არ შეუძლიათ გადაიტანონ ასეთი დიდი ვიბრაციული განსხვავება. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს სხვა გამოსავალი და არ არის სხვა შესაძლებლობა იმ ადამიანთა გასარჩენად, ვისაც სურს და შეუძლია პლანეტასთან ერთად ამაღლება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვმართავთ ყველა სინათლის მოხელეს დიდი თხოვნით. შეეცადეთ მთვარყური ადევნოთ თუ თქვენს გარშემო ვინ არიან მზად, გამოკვეთ და გთხოვეთ ჩვენ რომ დავეხმაროთ ამ ადამიანებს. ჩვენ ყოველთვის გავიგონებთ თქვენს ხმას, მაშინაც კი თუ ამას თავად ვერ იგრძნობთ. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც ჩვენს ძალებშია, რათა რაც შეიძლება მეტ ადამიანს შეეძლოს ასეთი უნიკალური შესაძლებლობის გამოყენება, რომელიც გაჩუქად შემოქმედა პლანეტის მოსახლეობას, რომ შევხვიდეთ ახალ რეალობაში დედამიწასთან ერთად და საკუთარი ფიზიკური სხეულებით. ჩვენ ყოველთვის მოხარულები ვიქნებით ასეთი თანამშრომლობისთვის ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო. შვიდი პლანეტის წარმომადგენლები, რომლებსაც გულწრფელად უყვარხართ, საუბრობდნენ თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მღარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერკეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.